მიხედეთ სოფლის სკოლებს ამ მოწოდებით ახალი მემარჯვენეები ხელისუფლებას სოფლის საგანმანათლებლო დაწესებულებების მიზანმიმართულ გაპარტახებაში ადანაშაულებენ. პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ქვეყნის პროვინციებში არსებული საჯარო სკოლების მძიმე მატერიალურ-ტექნიკურ მდგომარეობაზე ამახვილებს ყურადღებას. მანანა ნაჭყებია განმარტავს, რომ მთავრობის დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგად სოფლის მოსახლეობის დიდი ნაწილი შესაძლოა მალე სკოლის გარეშე დარჩეს. დაწყებითი განათლების სასწავლებლების დახურვის პროცესს ახლები მთავრობის ეგრეთ წოდებულ ოპტიმიზაციის პროგრამას უკავშირებენ, რაც განათლების სისტემის ხარჯზე საბიუჯეტო თანხების გამოთავისუფლებას გულისხმობს. სქემა არის ასეთი. თავდაპირველად იხურება რომელიმე საშუალო და საბაზო საფეხურის სკოლა და უფროს კლასელებს ეპატიჟებიან ბჭყალებში, რა თქმა უნდა, და ამწესებენ მეზობლად მდებარე სოფლის სკოლაში. შესაბამისად მცირდება ამ სკოლებში ადმინისტრაციის ხარჯები. რჩება მარტო დაწყებითი საფეხურის სკოლა. შემდეგ ამ დაწყებითი საფეხურის სკოლის მატერიალურ-ტექნიკური ბაზის მდგომარეობა მიდის იქამდე, რომ იქ პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება სწავლის გაგრძელება. ანუ რომელიმე სოფელი უკვე აი ამ ეგრეთ წოდებული ოპტიმიზაციით რჩება აბსოლუტურად სკოლის გარეშე.